კოალიცია ქართული ოსნება საჯარო ტენდერს აცხადებს. ტენდერის სამი მიმართულები ცხადდება: პოლიგრაფიული, სატრანსპორტო და სარეკლამო მომსახურება. კოალიციის პრესსპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ოპოზიციურ გაერთიანებასთან რაიმე სახის ურთიერთობა მეწარმეებისთვის უკვე სახიფათო გახდა. კონტროლის პალატა მათ კოალიციასთან დაკავშირებულ პირებად აცხადებს და წარმოუდგენლად დიდი თანხებით აჯარიმებს. კოალიცია აცხადებს, რომ ტენდერში მონაწილეობა ყველა კომერციულ სტრუქტურას შეუძლია. კოალიცია ქართულმა ოცნებამ ამაწლის 27 მაისს დაიწყო საარჩევნო კამპანია, რომლის ფარგლებშიც დაგეგმილია უამრავი ღონისძიება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მეწარმე სუბიექტებმა ვერ გაბედონ ჩვენთან ამ საკითხებში თანამშრომლობა. ან თუ გაბედეს, ისინი მკაცრად ისჯებიან.